ჩვენს კლინიკაში დღეს 10:40 წუთზე 112-ის ბრიგადის მიერ შემოყვანილია ორი პაციენტი, 32 წლის მამაკაცი და 31 წლის ქალბატონი. ორივე მათგანი არის ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად შემოყვანილი. ამ ეტაპზე ორივე მათგანის მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის, იმყოფებიან ემერჯენსის განყოფილებაში. Utartebat შესაბამისი კლინიკური ლაბორატორიული კვლევები და უგრძელდებათ მკურნალობა. Ამარე მოკრებათ საფრთხემაც ციცოცხლეს. მათ ციცოცხლეს ამ ეტაპზე საშიშროება და საფრთხე არ ემუქრება. ორივე მათგანის მდგომარეობა ითვლება საშუალო სიმძიმის.